მოგესალმებით ბალანსის გუნდიდან. დღეს გასწავლით პროგრამაში რამდენიმე სიის აწყობას, რაც კიდევ უფრო გაგიმარტივებთ სამუშაო პროცესს. პირველ რიგში ვნახოთ, როგორ გამოვიტანოთ კოდი ნომენკლატურების სიაზე. ამისათვის შევდივართ ნომენკლატურების ცნობარში, გადავდივართ კიდევ ღილაკში, ფორმის შეცვლა, გებით მინიშნებაზე. პლუს ღილაკით ვამატებთ კოდს და ვაჭერთ OK ღილაკს. გარდა ამისა, შესყიდვების სიიდან შეგვიძლია მარტივად მოვფილტროთ სიაში არსებული დოკუმენტები, გატარებულია თუ არა, ან წაშლაზე მონიშნულია თუ არა. ამისთვის შესყიდვების მოდულიდან გადავდივართ შესყიდვების ჩანართზე, ვირჩევთ კიდევ ღილაკს, გავხსნით სიის აწყობას და ავირჩევთ ჩვენთვის შესაბამის ინფორმაციას, მაგალითად, გატარებულია და წაშლის ნიშნულს. ბოლოს კი რედაქტირების დასრულებას დავაჭერთ. სულ ესაა. გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, დაელოდეთ ჩვენ შემდეგ ვიდეოებს და გაიგეთ მეტი პროგრამა ბალანსის შესახებ.